იმუზიონისტი ვარ მე, შეხარ ჯერ ფოკუსნიკი, გახსოვს? ეს ლოგიკა თქვენს დააფიქსირეთ ხო მეგობრებო, ანუ მარტო მე არ დამიფიქსირებია. ე არ მოსულა. ნახე წესებს არ გვაქვს მეგობრებო, რომ ყურე, ჯინი, ჯინი. აუ ეს ამას მე არ ველოდებოდი. საფერფლე არ გაქვს? საფერფლე არ არის. საერთოდ საერთოდ გასულა. და დამატებო შეგვიძლია ხე? მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ირაკლი ღლონტი და ეს არის გადაცემა ლოგიკის გარეშე. მოკლედ დღეს გვეყოლება როგორც ყოველთვის საკმაოდ საინტერესო სტუმარი. ჩვენ სტუმარი იქნება ადამიანი, რომელსაც ტყუილი არაზრუს ერთხელაც არ უთქვა ცხოვრებაში რა. და ზოგადად ამ ჩვენ სტუმარს არ გამოსდის ადამიანების მოტყუება, არანაირად არ გამოსდის რა. ჩვენი სტუმარი როგორც მივხვდით იქნება ლაშა გელაშვილი, რომელიც სულ ცოტა ხანში შემოგვერთება. მანამდე კი მინდა შეგახსენოთ, რომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი და ლაშას არხები, რომელიც აღწერაში იქნება. და დალაიქეთ ეს ვიდეო და ასევე დაუშეარეთ თქვენს მეგობრებს, რათა უფრო მეტმა ადამიანმა შეძლოს ამ ვიდეოს ნახვა. ახლა კი შეგვიძლია უკვე მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი. ლაშა, როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ ხარ? მგონი ეს კარგად. პირველად ნახე რომ ფოკუს სხვა ადამიანი აკეთებს შენთან და ერთთან მიტუბიდეს მარჩეტი და ასეც საინტერესოა. შენ გეგონა რომ მარტო შენ ქონდა, ხო ეგეც სკილები არა? რაღაცები, რაღაცები მე შემიძლია. აქტები სხვა რამეს მეტყვა. მოკლედ, რა მაინტერესებს პირველ რიგში? ანუ ნანახი გექნება ალბათ ჩვენი გადაცემა, სანამ მოხვიდოდი. და ალბათ ეკრანიდან ბევრად მარტივი ჩანს ან არგუმენტების, რომ ან ჩვენ სტუმრები რა არგუმენტებსაც ასე ვთქვათ, გვეუბნებიან, მარტივი ჩანს რა, ერთი შეხედვით რა უნდა ამის თქმას. მაგრამ აქ როცა მოდიან ჩვენ სტუმრები, რეალობა მე რა სხვანაირი არის ხოლმე და შენ შემთხვევაში როგორ არის? გონია რომ მარტივად გახვალ? არის ის რომ კი რა თქმა უნდა შეიძლება კაცლები მარტივი ჩანს, მაგრამ მას შემდგომ რაც გავიკერე უნდა მოსული გავიკერე და რა თქმა უნდა კიდევ ხოთ ახერამდე ვიდეო რომ გავიაზე ძალიან რთული იქნება სავარაუდოდ. რო არ გაგვეპაროს ის პატარა ლოგიკაც კი და კი ბატონო, კი ბატონო. ყველანაირად რომ სასჯელი არ შემოხდეს, ვესტები ყველანაირად. ოკეი, კაი, ჩვენ შეგვიძლია იდეაში სანამ დავიწყებთ, ერთი რაღაცა უნდა შეგახსენო. ლოგიკა უნდა გამორთო. გავთიშოთ ლოგიკა, აუცილებლად, იმიტომ რომ დაგჭირდება ლოგიკის გამორთვა. თუ რაღაცა ლოგიკურ არგუმენტს მეტყვი, ამ შემთხვევაში ჩვენ საყვარელი X-ი არის ღილაკი, დავაჭრესე და სასჯელი შემოდის და სამწუხაროდ ჩვენ კი არ გვინდა სტუმა, მოყარე ხალხი ვარ ჩვენ, მაგრამ სამწუხაროდ წესები ესეთი არის და უნდა დავემორჩილოთ რა. შემოდის. ჯიური მარტო შენ ხარ, ხო? ჯიური წევრი პროდიუსერის ბრალია, მე რა შეში არ ვარ. ესე იგი, დანი, მე რა მაინტერესებს, ეს შენი შეფასება სუბიექტურია. ზოგადად დამოკიდებულია იმაზე, რამდენად ალოგიკური და ლოგიკური სიტყვი რა. ანუ ლოგიკური არ უნდა თქვა, მაგრამ მაინც სუბიექტური გამოდის რა. იმიტომ რომ მე ვაფასებ და მე თუ გადავწყვეტ მაგალითად რომ იყო ლოგიკური, ამ შემთხვევაში შევდი სასჯელი და დაიჯები. ესე იგი, ორ მაგად გამიჭირდება რომ სასჯელი ავიციო მეგობრებო, მაგრამ ნახოთ რა. მოკლედ, გადავიდეთ მე მგონი ხო უკვე თამაშზე, მზად ხარ ხო? მე მზად ვარ. ხო და მაშინ გადავიდეთ პირველი ჩვენი ნივთი სტუდიაში. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი ნივთი არის ჩვენი პირველი ნივთი მოკლედ და ძალიან მაინტერესებს ოდესმე თუ ქონია შეხება ან თუ დაგინახავს მაინც ეს ნივთი რაც თებს ედევს. მე მანამდე საორდო პასუხებსაც ჩამოგითვლი რა. აუ ეგ ნახე ბევრი ყოფილა. ბევრი ყოფილა, კი. არ ვიცი, წარმოგინა რა არის ნამდვილად. სანამ საორდო პასუხებს ჩამოგითვლი, მოდი წესები შევახსენოთ მაინც მაყურებელს და შენს, ხო? მიდიაში, მაყურებელს ჩვენი ახალი მაყურებელი ვინც არა და ეხა შემოგვერთ და უცებლად წესები უნდა იცოდეს, რათა გაიგოს ზოგადად ჩვენი გადაცემის არსი. მოკლედ, ესეთი არის წესები. გვაქვს ორი რაუნდი. შენ აკვირდები ხო მანამდე? აი, ვაიცი. გვაქვს ორი რაუნდი და შესაბამისად თითო რაუნში გვაქვს თითო ნივთი. და ერთი კითხვა რა, დევს თებსზე. ყოველ კითხვაზე და არა შავყუჩი, რა დევს თებსზე. ყოველ კითხვაზე, მოკლედ, ყოველ ნივთზე გვექნება 4 საავადო პასუხი და იმ შემთხვევაში, თუ შენ ეგრევე მიხვდი რა დევს თებსზე, არ შეგიძლია სწორი პასუხის დაფიქსირება. ესეთი არის ჩვენი წესები. ანუ ის სამი საავადო პასუხი უნდა გამორიცხო სხვადასხვა არალოგიკური არგუმენტებით, ალოგიკური არგუმენტებით და მხოლოდ მაგ შემთხვევაში შეგეძლება სწორი პასუხის დაფიქსირება. სხვანაირ შემთხვევაში არ შეგეძლია მოკლედ რომ დააფიქსიროთ. უნდა გამორიცხოთ ალოგიკური არგუმენტებით პასუხები. კი ბატონო, და ეგრე მივიდეთ სწორ პასუხამდე. და ამაზე უკვე ვილაპარაკეთ რაც არის ჩვენი მეგობარი. საავადო პასუხებს ჩამოგითვლი მე ახლა. შეგიძლია, იმიტომ რომ ცოტა დამეხტაროს მართლა რა ხდები რა არის. მოკლედ, პირველი ა, ეს არის ჭურჭლის ღრუბელი.
მოჭრის ხოლმე. აი ფორმებზე დააკვირდი და შეიძლება გავდეს რაღაც, ხო? გავს გავს ნამდვილად. ბ სტოტიში დოლარი. სტოტიში დოლარი, სტოტიში დოლარი. გ კარტის დასტა. კარტის დასტა. და დ მარაო. მარაო ნაადარი. მარაო უკვე გამორიცხე ესე მარტივად? მარტივად, მარაო ნაადარი. არგუმენტი მაინტერესებს, ესე მარტივად არ შეიძლება გამორიცხო. მარაო. აბა. ზოგადად მარაო ხო ყველა სუკრაზებს რა, ასეთ ყველა რო მიდის გასტუმრად, მარაო ეს ყველა სუკრაზე და კი, აბა რა, რა თქმა უნდა, კი. კი, არ. ეს მარაო შედარებით არის კაცებით მარის ამფრელი, უყურებთ აშკარად. სუნიც ძალიან გემრიელი. კაი, სუნიცო ძალიან გემრიელი არის. მე უფრო საკუთავ აკავშებ, ამიტომ მარაო გამორიცხულია თან მარაო ბავშვობაში გასიბული მაქვს. ხო, არა. კაი გემო ქონდა? არა, საშინელი გემო ქონდა რა. თან გავსინჯე გაშლილი მარაო გადამეყვა შემთხვევაში. ამიტომ ვიცი რომ ეს ვერ იქნება მარაო. არა, თანამედროვე ჩვენ თანამედროვე სამყაროში მაროს სხვა გამოყენებაც ხო აქვს იდეაში. ნახე, მაგალითად აი ესე გადაშალე და ესე დაინიავეს ხიცხის დროს. აბა ამ კუთხით შეხედე, აი ჩვეულებრივად ხო იშლება ესეც და შეგიძლია დაინიაო. აი ნახე, დასანიავებლად, აი რაღაცა მეგონი. აი მაგ კუთხით ეხა ცოტა მინდა რომ დავაბნიო ჩვენი სტუმარი და ვნახოთ აბა რამდენად თუ დარჩები შენ არგუმენტებზე ისევ. ისე რა არის? აჰა. ნახე ეს ისე კუთხით. ეს ნახე რა მარტივად იშლება, ხო? მარა ესე მარტივად არ იშლება. აი თუნდა ეჩალიჩო რაღაცეები და მიჭენება და ეს პირდაპირ. აი გადაიშალა ეგრევე შეიძლება და არ მეგონია რომ ეს ვერ იქნება. ანუ ვერ იქნება თული, კი, კი, იმიტომ რომ ეგ რო ის შეიძლება ის ეჭხირება რაღაცები და ეს გასაგებით მარტივი არის. და თან ამას უფრო გემრიელი ის ექნება. არც გემრიელი უფრო. კი ბატონო, ანუ გამოვრიცხოთ, ხო? კი, ან მარტივად გარწმენა. ჩვეულებრივ დუ ვარიანტი ეგრევე გამოვრიცხეთ. კი, მარაო გამოვრიცხეთ. დუ ვარიანტი გამოვრიცხეთ. დაგვრჩა ა ვარიანტი ჭურჭლის ღრუბელი, ბ სტოტიში დოლარი, გ კარტის დასტა. აბა რომელს გამოვრიცხავ შემდეგს? საინტერესოა. სტოტიში დოლარი, იყოს ეს სტოტიში დოლარი. მაგრამ რა განაცემა გასაგებს მალე მორჩებს. ამიტომ მე სტოტიში დოლარს გამიხილავ ახლა. სტოტიში რო იყოს ახლა. ხო, თან ციფრები წაწერია ხო რაღაცეები და შეიძლება ჩვეულებრივად. აჰა, ბეორი არის, შეკრა არის, ფული შეიძლება ჩვეულებრივად. ეხლა მივხვდებით სტოტიში დოლარი არის თუ არა? სტოტიში დოლარი. აჰა. ხო, ვინახავს ყოველას წაწერია სტოტიში. შეიძლება სტოტიში. და ეხლა მე თუ ნახავ აქ რომელიმე. ან სტოტიში არ აწერია, ნახე? აჰა, ანუ ყველა უნდა ნახო ეხა სათითაოდ რომელს ეწერება და რომელს არ ეწერება. შეიძლება შეიძლება კრა შეპარა რომელი რა. ამიტომ ხო ნახავ ეს. მორჩი? კი, არცეც არ აწერია მეგობრებო, სტოტიში არც დოლარი, ამიტომ მე ვდი გამოვიცხოვ სტოტიში დოლარს. ესე იგი გამოვიცხოვ უკვე სტოტიში დოლარი ჩვეულებრივად. იგი ნამდვილად. ოკეი, სტოტიში დოლარით გამოვიცხა. ანუ ნამდვილად ხო სწორად მიდივარ თუ არა? არა, რა თქმა. რა თქმა უნდა, მუღამი მაგას აქ. ბოლო შეიძლება არასწორ პასუხს ხალდა მიხვიდე და დაისაჯო 10 წიწაკი. ა, სასჯელზე არ მithქვამს ეხლა გეტყვი, ანუ თუ მაგალითად გამოიმარჯვე, მაგ შემთხვევაში 10 წიწაკ აღარ გეკუთვნის და 2 წიწაკა შეჭამ მარტო ერთ რაუნდში. აუ თუ წააგე 10 თუ პარაფერი კარგად წავიდა ხოლო 20 წაკაში თუ იდეალურად გააკეთე ხო ხო მე პატეჟებოდი ეგ არ გქონდა შემთთვის და არი აბა შემდეგი პასუხები მითხარ არა სამართლიანი არ ნამდვილად აბა ესე ჩვენ ესეთი სუბიექტური იქნება ალბათ შეფასების როც მეგობრებო და ნახოთ აბა მოკლედ დაგჭა ჭურწლის ღრუბელი ა ვარიანტი და დაგჭა კარტის დასტა რომელიც არის გ ვარიანტი ამ ორი ვარიანტი. აბა, კარტის დასტა არ ვიცი რა. ანუ კარტის დასტა. კარტი ვიცი და დასტა არ ვიცი. კარტის დასტა ალბათ კარტთან დაკავშირებული რაღაცა იქნება. ანუ სა ტელევიზორში მაქვს ნახე, შეხება არ მქონია სიმართლე ხა კარტთან რაღაც ხომაშები არის და ტელევიზორში მაქვს ნახე. ჭურჭლის ღრუბელთან ხარშევი შეიძლება მაქვს შეხება მაქვს რა, ჯიმი პატარებ ხოლმე. მართლა? იმიტომ რომ ხო ანუ 1000 რაღაცას ხომ კიდე თქვა და ჭუჭი რა არის? კი, პრაქტიკული რაღაცა იქნება სხვათაშორისში, ჯიბეში. შეიძლება მეც ვატარო ხოლმე, მოგბაძო, აი რაღაცა. მე იდეა ხომ, თან 2 წარი მაქვს ეს, 2 წარი. ესე იტრიალე და ესე. და იცი რა არის, ანუ გავს ნავიოთ ჭუჭილის ღრუბელს, აი ფორმიტას თუ დააკვირდებით რა. თან ჭუჭელს ედებს, ხო? აა, ჭუჭე, შეიძლება ეს ჭუჭი, ეს არის ღრუბელი, ამანას მეუბნები. ჭუჭელი ეს არის და შენ გონე გეხმარები, ხო, ეხლა? აა, შეიძლება ამ ეხმარება, ხო. იცი რა არის, ანუ ჭუჭლის ღრუბელს ჭუჭლის ღრუბელი ხო არის ყოველთვის ჭრელია ხოლმე და
იმიტომ რომ აა უცნობი წლებია ქონდა ზოგი ყვავილებია მაგრამ მე შეიძლება შემოვიდა რა საფრიანი ყვავილები ვარდისფერი წითელი ყვავილებით და ასე შემდგომ რა და თვითონ მეორე მხარეს აქვს ეს ვიჭრელი ფონი და აქეთ ამ მხარეს კიდე სულ ვარდისფერი ყვავილებია ხატია ეს სულ მწვანეა აჰა აშკარად შეიძლება სულ მწვანე ჭურჭლის ღრუბელიც არსებობს კი ჩვეულებრივად ეგეც მაგრამ მოდი მე ჩემს პირად გამოცდილებას დავეკუთვნი ჩემი ჭურჭლის ღრუბლების რომლებიც ჯიბით დაგაქონე არც ერთი არ არის სულ მწვანე ეს სულ მწვანეა ამიტომ მარტო ფორმით ვერ ვუშენებ და მე ჭურჭლის ღრუბელსაც ესე მარტივად გამორიცხავ რაღა მარტივად მე არაფერი არგუმენტები კი მითხარე მაგრამ ნახე ეხლა ჭურჭლის ღრუბელს გამორიცხავ დაგჭება უკვე სწორი პასუხი. ა კარტის დასტა? დაგჭება. ის არის კარტის დასტა არ ვიცი, მე შეხება არ მქონდა. ხო და კარტის დასტა გჭება და ჩვეულებრივად შეიძლება 10 წიწაკა შეგხვდეს ან 2 წიწაკა. მაგიტო გითხარი ესე მარტივად თქო, ანუ ცოტა იქნება ცოტა რაღაცა დაფიქრდე კიდე ერთხელ. ჭურჭლის ღრუბელია ვითომ ეხადა გინდა რომ 10 წიწაკა არ შემაჭამო და 2 წიწაკა ჭამო მარტო მეხარ. მეტყობა სახეზე სიკეთე. სიკეთის განსახიერება რა მეტყობა? ჭურჭლის ღრუბელი რო იყოს. ან მოდი წყალი რო დავასხათ ახლა მას ხო უნდა აქაფთ ეს ეს. კი. თუ წყალი დავასხით და აქაფთ ესე იგი ჭურჭლის ღრუბელია. თუ არ აქაფთ ესე იგი არ არის. ჭურჭლის ღრუბელს ვასხავთ წყალს. ჟელეს გარეშე უნდა იყოს რომ აქაფთ ეს. კი ბატონო. ხო ჟელეს გარეშე უნდა იყოს რომ აღა ჟელე უსვია ხო? თუ არ უსვია შეგი ახლა ეწევება. ცოტა ეწებ ხო მიწებულია სწორ ეს დაყრილი წყალი დავასხა დავასხა მას დავასხა წყალი კი ბატონო კი კი ეს აქ უნდა აკაფდეს აკაფდა აჰა ესე იგი ოშის უნდა თუ არა და ესე იგი არ არის ნახო თუ სად საინტერესო არის წყალია სათქა არაფერს ქცეს და იცავს ხო ეხა ეს რომ ეს და რა თქმა უნდა, ვაკაფტე სიგურო გამიგვიგე. აკაფტა, თუ არაკაფტა? არაკაფტა შეგარეთ. ესე იგი რა გამოდის, რომ ეს პასუხის უნდა გამოვრიცხოთ? არ არის, ჩურჭლის ღრუბელი და მაწწინდა ხარ და უფრო 10 წამი უნდა რომ ეჭამა, მე გამოვრიცხავ და არა ესე ჩურჭლის ღრუბელი. ანუ გამოვრიცხავ. ანუ ალბათ თუ სწორი ლოგიკით მიდიოდით, უფრო სწორი ალოგიკით მიდიოდი, მაგრამ იყოს კარტის დასტა. ნუ ისა სწორი ლოგიკით მიდიოდი? არა, სწორი ალოგიკით. კაი, ოკეი. ესე იგი კარტის დასტა უნდა დავაფიქსიროთ, გამომწვანოთ, ხო? კარტის დასტა. ესე გამოვიდა. გაურისკოთ, აბა. სტოტიში სწორი. დაველოდოთ პასუხს, აბა, რა იქნება? მეც არ ვიცი ზუსტად პასუხი. დაველოდოთ. და შენი პასუხი არის მართალ გილოცავს, მაო გილოცავ. მადლობა, მადლობა. შენ ხოლოდ ორი წიწაკი დაიჯები, ეხლა შენ მოსალოსა და გაქვს აქ. მოსალოსა თქვია, ეს ანუ რაუნდის ბოლოს ჭამ თუ თამაში? არა, ეხლა უნდა შეჭამა. რაუნდის ბოლოს ჭამ. ორი წიწაკი გამოარჩიეს შენი გემოვნებით. რატომღაც იმედი მქონდა რომ მოგებული რაუნდის მერე ამ წიწაკებს შავლა მაინც მოყვებოდა, მაგრამ შავლა არ არის, არაუშავს ამ წიწაკებს შეჭამთ. ორიც არის. ორიც არის. ბოლომდე თუ უნდა ბოლომდე უნდა შეჭამ. კი. კაი. აი, მოდი. აბა ნახოთ. უში მეუნებიან რომ აქო შაურმა რომ მოგვეტანა სასჯელ კი არა პრიზი იქნებოდაო და. მოიწევს. გამარჯვებული დაჯილდოვდა ციცაკი შაურმის გარეშე. ერთია რა მეჭამ თუ და ერთი. ერთი ანუ შე ორივე შეჭამე ხო? როგორ გამომეპარა ნახე. გამომეპარა. მე მგონი არ შეუჭამია და გვატყუებს რაღაცას. ორი ძაღლი ეჭამია. ვიდეო რეფერი გადავახვიო, ეხლა ნახო. შეძლებ მიყიდე ნახო. აი დაუჯეროთ მე მგონი არ შეიძლება ესე რაღაც. მე დაუჯეროთ არა. არა, თან ამ ადამიანს როგორ გამოაცხადეთ ყვილები არ შეუძლია საერთოდ ყვილს თქმა. მოკლედ ეხლა მინდა რომ კითხვა დაგისვა და რა მაინტერესებს პირველი. თვითონ ილუზიონისტი რო გახდე რა ამისთვის რამე განსაკუთრებული სკილები არის საჭირო თუ აი მაგალითად მე რო ეხა მოვინდომა რომ ილუზიონისტი გავხდე შევძლებ თუ არა რომ ჩვეულებრივად ვისწავლო და გავხდე რა იცი რა წარმატებული ილუზიონისტი
ანუ შეიძლება შეგიძლია, მაგრამ აქ არის მეორე მხარე არის. სტატუსი რომ მიგეიჭოს, ინკლუზიონისტი შე ფოკუსებისტაა, მაგრამ ინკლუზიონისტი ვერ. აი მაგალითად, გამოწერების რაოდენობაზე არის დამოკიდებული. შენ რამდენი გამოწერი ყავს? 4500 სადღაც, მაგრამ 4500, მაგრამ შენ ხარ ჯერ ფოკუსნიკი. ახეთ შენ თუ ახვალ 10000-ზე გახდები ფოკუსნიკი. ანუ ხარ ფოკუსნიკი. აჩვენებს მაგ ფოკუსნიკი და ფოკუსნიკი. და როდესაც უკვე 30000-ს გადაცდები, მერე უკვე ილუზიონისტად იწოდება. იქაც თავისი რამეა, მაგრამ ილუზიონისტი ხარ. 30000-ზე უკვე შემიძლია მოვიხოთო რა ილუზიონისტი. აი 50000-ზე უკვე შავ კარტს გაძლევენ და აა შავი კარტი. საკმაოდ საინტერესოა. მოდი, კაი, გადავიდეთ ახლა უკვე მეორე რაუნდზე და მეორე ნივთით შემოვიტანოთ სტუდიაში რა. ეს არის მეგობრებო ჩვენი მეორე ნივთი. ეს ვიცი რაც არის. ეს არის. იცი რაც არის? კი, ზუსტად ვიცი. ეს არის საფერფლე. საფერფლე. კარგი, მოცულობით საფერფლე. კარგად აფიქრდი. უე, ჩვენ ისე ნაზე იქნება, მაგრამ საერთოდ პასუხებში რო არ არის საფერფლე. აი, ისე იქნება. ჩამოგიწვლი ახლა საერთოდ პასუხებს და ნახოთ აბა. მოკლედ, ა ვარიანტი არის ბულბულატორი. იცი რა არის ბულბულატორი? ოკეი, მეორე არის ბაკალი. ხო, მესამე გ, ანუ ის არის ბ არის ბაკალი, გ არის კაკალი. კაკალი. აჰა. ბაკალი. ბაკალი კაკალი. და დ არის ჯინის ლამპარი. ეგეც ჩაჯდა. ბაკალი კაკალი ჯინის ლამპარი. ვა, ბაკალი კაკალი. ანუ შენ მეუბნები რომ საფერფლე არ გაქვს? საფერფლე არ არის. საერთო საავადმყოფო პასუხი. საავადმყოფო პასუხი. არც მათო. საფერფლე არ არის. არა. ბულბულატორი, როგორც ვიცი, ბულბულატორი არის მატერიალური რა. ანუ ნივთი არის. აჰა. ხო, შუშის მოწყობილობა არის, ასე ვთქვათ. მოსწორად მივიდი. ვერ გეტყვი. კაი, სწორი ხარ თუ არასწორი ხარ თქო, მაგას ვერ გეტყვი, მაგრამ ოკეი, ოკეი. განადგარია რა, უფრო რა, რომელსაც სხვადასხვა დანიშნულებებით იყენებენ ხოლმე. როგორც მე ვიცი ახლა, და ბულბულატორი ვიცი, რომ არის ხელით შეხებადი. ეს ამას ხელს ვერ დაადებ, ნახე? აჰა. ფიზიკურად. აბა როგინდოდეს არის შეგიძლია. ეს არამატერიალური, ეს რაღაცა გარსი არის ახლა. თვითონ ნივთი, რასაც სავსე მეკითხე, მე მგონია რომ აი ეს უნდა იყოს, რაღაცა არამატერიალური. ანუ ხელით შეხება უნდა შეგეძლოს. ხელით მე ვერ ვიხებდი. აჰა. ვერ ვიხებდი. ანუ ამაში მოთავსებულია ეს რაღაცა და ეგ უნდა გამოვიცნო. მე მგონია რომ თვითონ ბულბულატორი ვერ იქნება. ვერ იქნება ბულბულატორი. ბულბა ახლა აქ უნდა მოიტანო დადო და ასე შემდეგ. ეს ვერ იქნება ბულბულატორი, რა ესე მგონია. აჰა. თან ბულბულატორი ისეთი საინტერესოა. ბულბულატორი ისეთი სახელია. აჰა. აუცილებელი თუნდა იყოს რაღაცა მქონე ბულბულატორი, ანუ გვალი ფორმის ნივთი უნდა იყოს, ეს არ არის გვალი ფორმის ნივთი. ბულბულატორი. ბულბულატორი. არ ვერ იქნება ეს. აი შეხედე და ბულბულატორი არ ხდება? მინა არ ხდება. იცი რა ხდება ბულბულატორი. არ ხდება. ოკეი, რა სიზამაა? მოდი, ბულბულატორი გამოვიცხოთ. გამოვიცხოთ ბულბულატორი. გავისკავ. ბულბულატორი გამოვიცხოთ. ოკეი, გამოვიცხეთ ა ვარიანტი ბულბულატორი. გამოვიცხეთ მეგობრებო, დაგვრჩა ბ ბაკალი, გ კაკალი და ჯინის ლამპარი. ჯინის ლამპარი. ეს საერთოდ პასუხები მინჩა მომიწერა, გამირიცმა. რეპერმა დამიწერა. ჯინის ლამპარიც ვერ იქნება. რატო? იცი რა, თორემ ჯინის ლამპარს, ჯინის ლამპარს ვუყურებ ხელის მოსაკიდებელი უნდა ხოლმე დაიჭირო. ამასაც თვითონ ხელის მოსაჭიდებელ მოიცა ერთი სამი. აუ, ერთი წუთი, აუ, რა კარგად მიდიოდი. ეს ლოგიკა თქვენს დააფიქსირეთ ხო მეგობრებო, ანუ მარტო მე არ დამიფიქსირები, ანუ ჩაუბრეთ ლოგიკურად მიყვა, ანუ ლოგიკური იყო რომ იმასაც მოსაკიდი აქვს, ამასაც მოსაკიდი აქვს ხელს ოფისში. ანუ ჩაუბრივა, აი საჯელი შემოეხა და დაიჯება ჩვენი სტუმარი, ჩვენი ზვირფასი სტუმარი დაიჯება. აუ, ძალიან თულია ხო. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი საჯელი არის აი ესეთი. აქ გვაქვს ჩვენ 10 კვერცხი. რომლიდანაც 2 არის მოხარშული. დანარჩენი არის მოუხარშავი. ანუ ალბათობა არის 2/1, ხო, იმისი, რომ შეგეროთ გადარჩე. 20% არის, ხო. მაგისი რომ გადარჩე. ეხა შენზე არის დამოკიდებული რომ საერთშეო და თავზე შეელეწები და რაღაცეები არ გვინდა. ეხა უბრალოდ ეს ხელში აიღებ და მოუჭერ ხელს. ან მე რო ვიყო შენ სადღაც კუთხეს შავდები, იმიტომ რომ კუთხიდან მოხარშულ შადებდი კუთხეს. აუცილებლად კუთხიდან არავინ არ ამოიღებდა, მაგრამ მე მგონია რომ თქვენ ამას ვერ გათვლით და ისე უბრალოდ ჩააღებით რა. ამიტომ მე
აი ამ 6 კვერცხიდან უფრო ამოვიჩევ რა, მე მოცემს იმის ალბათობას ჩემი, მაინც ვიცი რომ ისიქნება. შეიძლება შეიძლება მეგობრებო პირდაპირ ვიზე თაკენ 10-ი არ არის მოხარშული, ახლა მინას გაიგებს მოხარშული თუ არა. მაგრამ რასაც ავირჩევ, ალბათობა იმისა რომ მე ეს გამოვის უფრო ნაკლები, ამიტომ რომ ავირჩევ ის აუცილებლად და შევცვალო. ასე მე უფრო გავზდი ალბათობას. მე შემოგთავაზებ ხა ერთ რაღაცას. ანუ შეიძლება ძალიან მარტივა თვალებს და ხუჭავ ესე. ერთ-ერთ კვერცხს ამოვირჩევ, მე ყველაფერს გავწევ გვერდზე. აი ეგეთი რაღაც ე არ მოსულა. ნახე წესებს არ გვს მეგობრებო, როგორ შეიძლება ხა ესეთი რაღაც აქ? აი აი რადგან თვალები უნდა დახუჭო და აურიო ხა მე. ანუ რა შეიძლება უკვე ინფორმაცია მიიღო. აა მაგას აიღე პირდაპირ? იმიტომ რომ ხო ან წესების დარღვევა გამოდის თუმე რაღაც ესე გავაკეთე. რადგან ამას მოკიდე. ჩვენი სტუმრისგან დათქმობაც პირდაპირ ამას ავიღე. პირველი როგორც ჭადრაკში არის ფიგურას მოკიდე, ვითამაშე კვერცხს თუ მოკიდე, უნდა გატეხე. კი ბატონო. ზოგადად ეს წესი მე ვიცი, როგორ გვაქვს. კი ანუ ეგ წესი უპირველესი არის კვერცხის გადახვების. კი, ქართულ კულინარიაში არის ეგეთი წესი, კვერცხს თუ ხევ. ამ სპორტში არის პირველი წესი ეგ, ამ კვერცხების გადახვის სპორტში. კი, კვერცხების გადახვის სპორტში. აი მოდესე. ეგ არის ხო? ცირო კვერცხის გაკეთება ძალიან რთულია? კი, მაგრამ ჩემი აზრით გექნება შენ ისეთი ძალა რომ მოახერხებ. აი ვიცი, ეს ბოლო პანდემიის პერიოდში ძაჯის მოუკეთა. აბა. ლოგიკი და ალოგიკურ თამაში არა. მოხარშული იყო. აღოთ მართლა, ან თოხლო გააკეთე, შეხედე. ეს არის მეგობრებო. ანუ გაუმართვა რომ მოხარშული იყო მეგობრებო. აა საფეთქები შეგიძლია. წარმოიდგინე, პირველი რაუნდი, ან პირველი რაუნდი მოვიგეთ და დაჭავეს. რაღაც სასწაული საჩელი შემოხვდა. იპოვეს წონი კვერცხი და მაინც და ესე სამართლიანები ვართ ჩვენ. აუ ეს ამას მეც არ ველოდებოდი. მოკლედ ჩვენი სტუმარი ესე საინტერესოთ და ისა ჯა მე საველოდებოდი, ანუ მოხარშული შეხვდა და მაინც გასკვდა რა. ჩემი მენტალისტური მეთოდებიც კი უძური აღმოჩნდა ამ განაცხადში. მოულოდნელი, მოულოდნელი, ხო, ანუ მომზადებული ვერ ვიყავი მაინც ჩვენ. ხოლო შეხვდა. ხოლო კვერცხი ესეთი ამოვიდა. კაი, გავარდოთ გამორიც ხო, მოდი, მე მგონი. ჯინიზე ვართ ხო? ჯინიზე ვართ, კი, ჯინის ლამპარზე ვართ და არა, ეხა გამახსენე ეს ჯინის ლამპარი ნამდვილად ვერ იქნება, იმიტომ რომ ჯინი ეგრეა, რომ ესე უნდა დაშჭურჭულო. ჯინი. და იქ ჰაჯა ესე ამოგდახოს მახსოვს. ორ ეგ არ მახსოვდა რა. ამიტომ ეხა ვურე ჯინი. ჯინი. ჰაჯა არ მოდის. არ მოდის ჰაჯა. არ მოდის ჰაჯა არ მოდის. ჯინი. არა, ჰაჯა არ მოდის. ანუ ეს ჯინის ლამპარი. ანუ არ არის. ჰაჯა უნდა ამოგდახოს, საერთოდ ჯინის ლამპარია. იქიდან ვიღაცამ ჰაჯა უნდა ამოგდახოს და ამიტომ საინტერესო არის. ეს ვერ იქნება ჯინის ლამპარი. გამოვიწყოთ. გამოვიწყოთ. ჯინის ლამპარიც გამოვიწყოთ. ანუ ჩვენ გამოვიწყვდა ა ვარიანტი, ბულბუატორი და დ ვარიანტი ჯინის ლამპარი. დაგვრჩა ბ ბაკალი და გ კაკალი. ბაკალი კაკალი. აბა რომელს ამორჩა? კაკალი, ბაკალი და ანუ რომელი რაცა უნდა იყოს ხო როგორც ხო? ანუ ეხა აქ სიტყვები ერთმანეთს გავს, ფათაშორი ზან და რთული არის რომ ეს არის შავი პლასმასის ოთხკუთხედი ფორმის რო არის რა. შეიძლება ეგეც იყოს. ხო ეგ არის კაკალი. მე ვერ დაგიდასტურებ. 100%-ით არ შეუძლია. პლასმასის ნიტი არის მახსოვს შავი კაკალი. შეიძლება. თან შევთანხმდით რომ ეს არის არამატერიალური, ხო? რო აქ ვერაფერს ვერ ვიდებ და კაკალი რო იყოს აქ აი და როგორც კაკალი ხო ვიცით რომ ეს შავი ფორმის და პლასტიკის მე ესე მახსოვს კაკალი. აჰა. ორი კაკალი რაღაცა ხმა უნდა ქონდეს. მაგრამ ეხლა არა აქვს ხო კაკალი. არა, ეხლა ხმა. თუ ეს კაკალია და ამოვიღეთ, მაშინ ეს უნდა გაქრეს ეხლა. კი ბატონო. მე ესე მგონია რა. მოკლედ ანუ ამწვანე? კი, ამწვანე. საბოლოო პასუხი ანუ შენთვის ეს არის. ჩემი საბოლოო პასუხი არის ლუდი ცავსე ბაკალი.
ანუ ახლოს კი ხარ, მაგრამ ლუდიცავზე ვაკალებ პასუხებს საერთოდ არ არის. როგორ არის თავიდან იყო შემოთავაზებული პასუხი ლუდიცავზე ვაკალებ და ამწვანე ლუდიცავზე ვაკალს. ვერ დამსვა. ლუდიცავზე ვაკალებ, მეგობრებო. როგორ ვაკალე კარგზე. ლუდიცავზე ყოფილა. ისა. რანაირად. რანაირად და მარტო შენ არის ფოკუსები როგორ შენ თვითავიდან. ილუზიონისტი ვარ მე, შეხარ ჯერ ფოკუსნიკი გახსოვს. ოკეი, მოკლედ ესე იგი, დავაფიქსირეთ, არ ვიცი როგორ მოხდა ეს, მაგრამ ლუდიცავზე ბაკალი დავაფიქსირეთ და შენი პასუხი არის სწორი, გილოცავ, მაგრამ სასჯელი მაინც შეგხვდება. ი, სასჯელი უკვე შემხვდა. ორი, მე სამი სასჯელი გვაქვს. ამოვირჩიე, შეგიძლია ორი ვარიანტი ამოვირჩიო. ან ძაგებიდან 2 თუ 1? რა თქმა უნდა 2, წეგანცხო 2 ამოვირჩიე. კი, 1 ამოვირჩიე, ესა 2 ამოვირჩიე, ნამდვილად 2 წალი. ოი, წაიწამს. აი, მაყურებელმა ნახა და შენც რო გადაახო, შეიძლება. გადავახო 20-ად და რაღაც ეჭვი შემეპარა ეხა. აი, ეხა, მეგრე გადადა მეერად. ეხა, კარგად. თვით განაცემაში ტყუის მე ამიტომ. კარგად დაგაკვირდები ახლა. კარგი, აი ეს ოსეთი. აჰა. წარი არის თუ? არა, რა სამი. მეგონი ლაშას უყვარს ციცაკები და ჯერჯერობით. ციცაკები მიყვარს, მაგრამ ამ შარი და მარტო ციცაკები არ მიყვარს. აჰა. ეს ერთი. ახლა კარგად გიყურები რომ ერთი იყო ჯერჯერობით, ხოლო და ხოლო. ახლა მეორე. აცო კარგო, შეიძლება. კი ბატონო. იყვებიან პატარებს, მაგრამ. აჰა. აი, ძალიან უპრობლემო შეჭამა რაღაცა და. რაპოტი არის და. საჯელი არ უნდა ერქვას, ამას უნდა ერქვას პრიზი. შემოვიდეს სტუდიაში პრიზი, მეგობრებო. იმიტომ რომ გაუსწორდა, მაგრამ. ისე სარკაზმული იქნება, თუ პრიზი დაარქმევ მოგების შემთხვევაში. დაუფიქრეთ მაგაზე, მეგობრებო. დაგვიწერეთ კომენტარებში. უეჭოდეთ. ჩაბარებულია. ოკეი, საჯელი ჩაბარებული არის და მე შემდეგ კითხვას დაგისვა რა, მეორე კითხვა, მინდა რომ დაგისვა. მოკლედ მეორე კითხვა არის ასეთი. ყველაზე დიდი ნივთი ან რაღაც საგანი რა არის, რაც საერთოდ გაგიქრია რა. ყველაზე საინტერესო არის. დიდი ნივთი, ანუ ეს არის ძალიან დიდი ნივთებია, ანუ აი ადამიანის მასშტაბებს ჯერ არ გავხსნები ვარ ჯერ რა. აა, ანუ ადამიანის გაქრობა რა პრობლემა ჩვეულებრივად შეგიძლია? კი, რავი, ადამიანის გაქრობა დაამარტივოთ შეგვიძლია, ხე? ირაკლი შეიძლება იფიქროს რატო გამახვალ, მაგრამ ერთს გეტყვით რომ არასოდეს ეხუმროთ ილუზიონის თოხლო კვერცხებით, ეხუმროთ მოხარშული კვერცხებით. რა შეეხება ჩვენს განაცემას, მინდა გითხრათ რომ დასასრულს მივახო და აუცილებლად გაგიხმა აქვს დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არქი რომელიც ვიდეოს აღწერაში აუცილებლად იქნება მიშნებული და მოდით ეს არქი გამოიწერეთ, იმიტომ რომ ბარემ აქ ვარ მოსული და გამოიწერეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი იქნება და რა შეიძლება პირად ჩემს მოსაზრებას მე აქ ჩემს ადგილას დავსვამდი ლუკა კალატოს ოქტოპუსიდან. გისურვებთ ყველას წარმატებებს და შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.